Başında sistem metu sasoy da olsun. Başında sistem metu sasoy da zey sasoy da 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 sasoy Yaklaşın Abraham'sa da damış onu da konuşabiliriz kalmıyız. Bir tarzı sakın yedemiz daha. Dası bu kadar. Amin. Saat ve saçına dası ne basa savuk onu. Yaş öne bayım en batıda bu kadar. Onu çalış. Savuk onu bir olsa sen de bağımlısı. Sen de bana doktor olmuşsun. Şulman mis vak eti taşına damış onu. Zanatı samatı sonra en gülüksün bana. Şulman mis vak eti taşına damış onu. Zanatı samatı sonra en gülüksün bana. Bolşevikul İmperiya, Kıyanatik Kireza, Oğluyu, Karpuz, Çağlaplaza, bana duymaz mı şey? Res, Atatürk, bana bu gide gördü. Bana Gakılant, Hüsnü, Mumavali, Kirit Adam, Kartuğu Yeri, Sılışıya, Ya Uyuvar Gerti, Uyuvar Gerti, Hüsnü'de çözdüğe de anladım. Ev დაიბადება ქართველი ადამიანი ვაჟი იქნება და ქალი, რომლებიც დაიჯდებიან და ვერავისაგან ზიადის სახელი. Սուգի զրոխա դայտակա պիտքոստա մանքանաս, որեպսի Սուգի զրոխա պիտքոստա աչենդեք։ Ասակրով են եսիկո հեգմազոմի էրի օպերացիա, սամխեզ օպերացիա, ես հերամ կոստավա սինանդեք, մելի կանախոցիել ես, մաշինդեն մա �
ყველაფერი გააკეთან ფერმანისათვის, რომ აეს კაცი ფაქტობრივად პირველი პოლიტიკური ასე ვთქვათ ცხები და რეპრესიები დაიწყო მერაბის სამსახით. შემდეგ როგორ გაიქცა ცხოვრება საქართველოში, მეორე პარაფრაზი. პრობლემა დაგერდა ქვეყანაში და თუკი 9 აპრილი მოხდა ინტერეს, მაგრამ 9 წელს 9 აპრილის გმირები გახდნენ საქართველოს თავისუფლების შეიძლება უკან ტერმა და ხემმა და მასონმა ძალებმა ყველაფერი გააკეთეს, რომ პიროვნება, რომელიც მერაბკოსნავა სახით ეშინოდათ მათ, ეს იყო გაერთიანების და სიმბოლო იყო ეროვნული მოძრაობისა და გაერთიანებისა, ჩამოიშორეს. და მერე განვითარდა ეს, რაც განვითარდა სამწუხაროდ საუბედუროდ, შემდეგ ფიზიკურად განადგურეს რესპუბლიკის პრეზიდენტის განსაკუთრება, ყველა ის ქართველი მამულიშვილი, ვინც იბრძოდა საქართველოსათვის, საქართველოს თავისუფლებისათვის. მერაბკოსნავას სახელით მერაბკოსნავა აგია საქართველოს და ძალიან დიდი აგია საქართველოს და მეთმა ინებას, რომ მარწამს, რომ მერაბკოსნავას სახელის უნიდან ძიად გასაგებად შესუძლია უცნობი ცეცხლ სამშობლოსა და ევანდელი საქართველო, რომელიც არის ასე გაუბედურებული გამოსულიყოს მერაბკოსნავას და ძიად გასაგებად ასეთი საქართველოს არ უძლებია. ასეთი დამცირებული, დამცრომელი საქართველოს არ უძლებია. მერაბკოსნავას არ უძლებია, რომ საქართველოს ტერიტორიები გადანაწილებულიყო. ჩვენ აფხაზეთი აღარ აღვავს, ჩვენ სამაჩაბლო აღარ აღვავს. და ასე შემდეგ და აქედან გამომდინარე, ეს აი აქედან დაიწყო ეს ტრაგედია, რაც დაიწყო 22 წელი 13 ოქტომბერს. საქართველოს შემოწმების იმ ასე ვთქვათ, ნიშნიან, და წვიმიან ამიჩი საქართველოს მე მახსოვს ძალიან კარგად და ნათლიაში და დიდება იყოს მერაბკოსნავას. სულიდან მეტო გარმოფენდა ბაბატია თუ ნერვიჩით იმისათვის, როგორც საჭირო არის ჩვენი სამშობლოსათვის. დიდება ნერვებისას ჯადის სულს. ყველგან ირგული, საითაც არ უნდა გაიხედო, არ მინდა ამ ადამიანების საფლავს სახელები, უკვე სახელები სახელები წამოვიდეს, მაგრამ საითაც არ გაიხედა, ყველგან ყველა გადაგებს ეგრეთ წოდებულ ზნეობრივ
პოლიტიკას, მეობრივ გამოყენებას, ფეხის სიყვარულს, მაგრამ არც ერთს მასთან არანაირი საერთო არ აქვს. რომ მათი საქმე ის უკვე არ მომავალი. ისინი საქმე ამბობენ ერთს და აკეთებენ მეორეს. ისინი არ არიან ისეთი თავდადებულები, როგორც იყო მერაპოსტი. ისინი არ არიან ისეთი მეგობრობის მატარებლები და ისეთი გამტანები, როგორც იყვნენ მერაპისას გადასახლებული. მათ არ ქონდათ ის ღირსება, მათ არ ქონდათ ის ადამიანური თვისება, რომელიც მათ გააჩნდა. და მის გამოც ისინი ხალხმა შეიმჩნევა. აი რა გჭირდება დღეს ჩვენ, რაც ფათაშორის ბიწინასწარლებს ხოლმე მერაპოსტამ და თქვა, მოვა, რომ ისაც ხალხი ერთმანეთს დაუწყებს სიმრენეში ცეცები მოძებნის. აი დღეს ის სახეა, რამდენი კაცია. დღეს ვიღაცას არ ჭირდება პოლიტიკისთვის, ასე ვთქვათ, პიარის მეუბნება. და აქცენტი არ არის ის ეგრეთ წოდებული პოლიტიკის წარმომადგენლები. მე გულისხმობ ვინც არიან და ყალებში ვისაც სურს კიდე მოსვლა, იმიტომ რომ თუ მათ სჭირდებათ მეუბნება, თუ არ ჭირდება პატრიოტიზმი, ამის საფუძველი არის ერთიც მეორე ორი ბურჯი ამ ქვეყნის ამ საუკუნის მე არ ვეხები წინა საუკუნეებს ამის ყოფეს და მათი წარმატებები ძალიან არის გაგზავნებული მაგრამ გრანდელი ქვეყნის გრანდელი სახელმწიფო შემქმნელები არის ეს ორი ადამიანი რომლებიც საერთოდ უარყოფენ რომელიც არც ჭირდება უკვე მე კი მახსოვს ერთ-ერთი საუკუნის ადმინისტრაცია წარმოადგენს ჯერ პირველ რიგში მერაპოსტავას უკვე როგორ ექსპერტს ადმინისტრაციაში შეიძლება ნენელა იქნა ეს გაწეული. მე მინდა უფრო მეტი თქვა. რა შეეხება მერაპოსტავას სახელობის ერთი პარაგრაფი ჩადგა იქ ის ძეგლის რომელიც ეს ისიც კი მოიყვა. ისე შეურაცხყოფილი. როდესაც ასე ვთქვა მამალი კომუნისტის, მამალი პარტიის პორტბიუროს წარმომადგენლის გეიდარ ალიევის ხელვანი გასწეს უზარმაზარიო. ის ხდება პარკი უზარმაზარიო ქუჩა. ამოჩინეს უზარმაზარიო, ასე ვთქვა სტელასავი. სადაც აწერია პრეზიდენტ ჰეიდარ ალიევის ხეივანი. კი არ აწერია რომელი ქვეყნისა. ნუ არ აწერია რომელი საქართველოსია, რომ ჩამოვა ვინმე სხვა უცხოელი ითქვის ეს ჰეიდარ ალიევი საქართველოს პრეზიდენტი იყო თუ აზერბაიჯანის პრეზიდენტი იყო. და როგორ არის ცით ისეთი ბაღია გაშენებული უზარმაზარი გზა გაკეთებული და ძეგლი ჩამოვა ფათაშორი. და როდესაც ამ გმირებს არანაირი ასე ვთქვათ, რაში ჭირდება ამ ნაძილებისგან ბოდიში ამ სიტყვას რომ ამბობ, მაგრამ პატივი, მაგრამ უბრალოდ ისედაც, ხო? ეს არის სახე დღევანდელი საქართველოს. ეს არის სახე იმისა, რასაც ესენი აკეთებენ და რისკენაც მიიღწევენ. მაგრამ იმედია, მე როგორც მე პირადად, ჩემი პოზიცია ესეთია, როგორც ზვიას და მე რაც ჯერო დათქო, მოვა ეს დრო და აი ესეთი ხალხი ესე პატარა იქნება, მაგრამ ეს ზუსტად ის ლაზარეს აღდგენების წინა პერიოდია, როდესაც ლაზარე ხარს, მაგრამ მოვაი ძრო, როდესაც აღდგება. მე ბევრი მეკითხება, აი რატო ჯერ ასე თქვა ამ დროის? კაცო, თუ ამ ხალხმა რაც ცუდი თქვა, ყველაფერი ახდა. უბრალოდ ყალებში რაც ამ ქვეყანას უნდა გადაეტანა, დაუბედო დღეში უნდა ჩამდგარიყო და რა ღმერთი უნდა გაგვიწყოს, ისეთი ის კარგი რაც ითქვა და რა შედეგი უნდა დამყარდეს, ის არ დაგდეს. ჯერ ესეთი არ ყოფილა მსოფლიოს ისტორიაში. არც ერთ ქვეყანაში ისეთი დრო რომ ბროტებას გაემარჯოს ყველგან გაგრძელებულად ამის ასე ვთქვათ წარმოჩენა და გამდიდება ხდება. დღესაც ალბათ მე ეს წამს უკვე არ არის დროშოს. როდესაც ზიად გამსახურდიას მერაპოსტავას ის სული პირველ რიგში მეგონისტული სულს და არა ვთქვათ პოლიტიკურ წარმატებას. ის დრო ყველას გვახსოვს, როგორ უყარდა ხალხს ყველას ერთმანეთი. სულ სხვა თემაზე იყო ხალხის საუბარი მაშინ. მაშინ იყო ღვთისმეტყველებაზე, სიყვარულზე და ერთმანეთს ხალხი ეჯიბრებოდა სულ სხვა თემებზე. დღეს ერთმანეთს ეჯიბრებიან, ვის ერთმანეთს უფრო მეტი ტალახს ესწრის, ვინ მე უფრო მეტად განაცხადებს და ვინ მე მეტად უფრო მზაკვრად მოიქცევა, მზაკვრად წარმოაჩენს თავის თავს საკუთარს და ასე ვთქვათ, ის წარმოადგენლებს ეგრეთებულ პარტიებში, რომლებიც არიან ყველა დღევანდელი ეგრეთებული საქართველოსი მოქმედი პარტიები. ეს არის საოკუპაციო ადმინისტრაციის წარმოადგენლები. მე ვშამ ესეთ კითხვას, შაჰაბასის დროს, შაჰაბას ყავდა თუ არა ქართული სახით ოპოზიცია?
არ ამგონია ქართველი სახით მას ყავდა მტერი შაჰაბას შიგნით ყავდა პოზიცია ეგრეთ წოდებულ თავის სახანოში თავის სამფლობელოში მაგრამ არამც და არამ ქართველი სახით მას ყავდა მტერი და ასევე ქართველებს შაჰაბას სახით არ ყავდა ოპოზიცია მათ ყავდათ მტერი დღეს ვინც გაიძახის რომ ამ ხელისუფლების ოპოზიცია ის არის შაჰაბასის მხარეს და შიდა იმპერიულ მოცელში იხარშება აქ არის გამიჯნული და აი დღესაც სახეზე არის დგას ლეგიტიმური ზნეობრივი კანონიერი სიყვარულზე მეგობრობაზე აშენებული საქართველო და ეს არავის არ დაუთმია არავის არ მიუცია არავისთვის არავის ეს სახელმწიფო რასაც ერქვა საქართველოს რესპუბლიკა და არა საქართველო უბრალოდ ჭალეში საქართველოს რესპუბლიკა არავის არ გაუქმებია ის დამოუკიდებლობის აქტი რისთვისაც იბრძოდა ვერაფოსტავა რისთვისაც იბრძოდა მთელი ქართველი ერი მათთან ერთად ის არავის არ გაუქმებია ვერც გაუქმებენ ვერც ვერავინ ვერცად ვერ წაიღებს მინდა დავამთავრო ჩემი სიტყვა ისევ და ისევ ვერაფოსტავას მოწოდებით რომ პირველეს ყოვლისა მან ერთ-ერთ სუფრაზე წარმოთქვა ჩემი პირადი თავისუფლება იქნება შეიძლება სიზიდი დიდი კრიზისი საქართველოსთვის იმიტომ უნდა იბრძოლოს ყველამ რომ მან თითოეულმა ადამიანმა საკუთარი სიამაყე და არა პატიმოყარეობა მან წარმოაჩინოს ისე როგორც მას ღმერთმა არ უნდა მას გაუმარჯოს ვერაფოსტავას გაუმარჯოს ვერგამსახურდიას რომლებაც ჩვენ ვაჩვენა მე პირადად ჩემთვის სამშობლო სიყვარული არც ერთ არის სწავლა მე მაჩვენებს როგორ უნდა იბრძოლო იმისთვის რომ ეს გიყვარს რა უნდა გააკეთო იმისთვის რომ გიყვარს რომ მარტო სუფრაზე დგომა და სამგეძლობის წარმოთქმა არ არის საკმარისი ამიტომ ერთი და აუცილებელი პირობა საკუთარი თავის გაწევა მადლობ ყურადღებისთვის ადამიანებო აი ჩვენ კომუნისტური ელიტის საფლავები იყო რომელიც შემოუდგა რუსის ჯარზე, რომელმაც სისხლის ზღვარი აგდეს ქართულ ხალხს. ვერაფერსთავა გახდა პირველი ეროვნული მოღვაწე, რომელიც ჩაგდებაზე მოვიდა და ვერაფერს სულმა და ეროვნულმა პირობა ეს მინძურესი ნაგავი მოაშორა ეს ესი თაზრება არის ჩეშმარიტად ეროვნული მოძრაობის სამამდებლო შოსარადი უცა ბატონი ერავი და ბატონი ზვიადი ქართული ერისა და ქართული ეკლესიის მიერ შეირაცხება წმინდანება და მაგათი გალიტი იმისა რომ თუ საგაშიც კი რათა უნდა დაწყებული იყო მაინც დაისვენა ეს არის მარშა როგორც ბატონი მე არის არის შეულზე დიდი საკანია რა განსაკუთრებული განსაკუთრებული დაუშვეთ საქართველო იმანიშვილებისა და ვიღაცებისა საქართველო და აღამლაბარდოთ იმ კინჯუსიონაძეებს და საკაშვილებს და ის ხროვას მაშინ მე თუ გაბატი მე თუ გაბატი ამ ტოტალური ხალხის პერანაში თამადნარა ვიცხეთ ეს ორი შეფა მაინც ვიცხეთ ეს ორი შეფა
ცერო გიორგი შეგვიძლია ჯვარზე რომ დავიდე მარტო იყო სამყარო შეგვიძლია ცერო ურა მეუბნები ისე აგაჟანები დაზოგული ა 18-ში გული თანა არა მარტო დედა იყო მაშინ ყველა მიატოვა იოანეც აბა დედა არა კარგი ენა თი ეტურიში. გურა მოდიშ ადამიანებული დედა. ჩემოსილი მოდიოდა ამ კრებზე და გასაგები ის ვინც იყო და ასე არ ცნობილი საქართველოს მაგრამ ის როდესაც წერს და იქიდან რომ მოყვება უკვე ჩვენს ისტორიას სწორედ ანუ ჩვენი ეკლესიის ჭეშმარიტების შესახებ ჩვენ
ეს როგორ შეიძლება რომ ეს არ იყოს მიწოდებული მრევლი ეს ამას აქ ვიტყვით ეს დღეს ჩემი რაღაც მწირი ცოდი მაგრამ ეს ხომ ეკლესიაში რამოდენიმე დღის წინ იყო სწორედ ამ არსენ კათალიკოსის ისქანებელი ამის შესახებ ხომ უნდა ყოფილიყო კათალიკე ამის შესახებ რომ გაიგოს ერმა მუდამ იცოდეს ერმა რომ ვის ვინავად და რა ქნეს და რატომ არ შეიძლება ჩვენ პიროვნებებს არ ჩვენ არცეთ ეს ჩვენ არ ვებზით არც სომხებს არ ვებზით არც ებრაელებს არც აზერბაიჯანელებს არავის არავის და ნუ რავი ნუ მოიგონებს ახალ რაღაც ერთობას რომელიც არ იქნება განცხადებული ცხოვრებაში ქართველმა საქართველომ განაცხადა თავისი განაცხადი მსოფლიოში გააკეთა ნუ რომ ყველა ადამიანი თავისი სარწმუნოებით შეიტყვა მას არ უთქვია მისთვის აი რომ შემოყვა კი ეს იყო ჭრელი აბანოები მაგრამ ჭრელი რატომაც ქვია კიდევ ესე ძალიან დიდი მნიშვნელობის არის როგორ ჩანს აი აქ რო შემოდიოდა ადამიანი ეს ფიზიკურად უნდა დაწნებული იყოს ასე მას არ უთქვია რომ შენ რომ შემოყვა ამ ეს შენ ახალ მართმადიდებელო კი არ გაბედო რომ შენ აქ შემოიტანე შენი დაწნება აი ესეთი რამეა ყოფილა და ახლა იგონებენ ასე და ვინც იგონებს და ვინც ეთანხმება ამას საიდანაც არის მოგონილი გასაგებია ეს ყველაფერი აქ იმძულია ერთმანეთს ვაი რომ საქართველოს მოსახლეობის ნაწილი ვერ იგებს რომ ეს უკვე დიდი ხნის წინ არის აქ იმიტომ რომ ისიც რა სარწმუნო პოლიტიკა პოლიტიკა ამ ადამიანებმა სწორედ საძირკველი ასეთ პოლიტიკას ჩაუდგა მათ არ ჩაუდგა საძირკველი რაღაც ესეთი ფიზიკური და ისეთი თავისუფლება სულ მუდამ მაშინ მათ ნაშრომებში მათ ნაწერებში იყო სარწმუნოება საქართველოს ისტორია საქართველოს ისტორიის საეკლესიო ისტორიის არ არსებობს ალბათ არც ერთი მეცნიერი მე არ თამამადგენი რომ ამ ორ ადამიანს არ ამოეკითხოს და რომ ისე ამოეკითხოს საეკლესიო ისტორია საქართველოს და საქართველოს ისტორია ამ ორ ადამიანს და ასევე არ არსებობს მსოფლიოში არც ერთი დისიდენტი ის დიდი ავტორიტეტი რომ ამ ორ ადამიანს ჰქონდა ეს ახლა ცდილობდნენ რომ ყველაზე ნობელის პრემიის შემთხვევით რომ არიყო დაფერული მაგრამ ზიერ გამსამული ვარ მერა ფოსტავა და აი იმიტომ რომ მათ იცოდნენ შემთხვევით მართალი აქედან გაგზავნილი აგენტურა უცხოეთში ძალიან ძალიან ცუდ საქმესთან დიდ ტესტ დისტრეიტაციას უწევდა მაგრამ მათ კარგად იცოდნენ ვისაც მოეკითხებოდა ჩუა იმ ქვეყანაში იმ ადგილას სადაც სადაც დაიწა თუნდაც დემოკრატიის საკვანი ასე ვთქვათ იმიტომ რომ იმ ქვეყნებში მე ნაკლებად ადამიანი ასე ცხოვრობდა და ცხოვრობს დღესაც მან ძალიან კარგად იცოდა ეს ორი ადამიანი შემთხვევით არის რომ ზიად განსახულია რეიგანმა მიიღო და ის ვერდი შეუძლებელია ხომ არავის არ გებია ეს ერგო აი აქედან აი ამ წიარიდან ამოსულ ადამიანს და ამ დროისათვის ყოფ ადამიანს ეს იყო დიდი პატივი მისთვის რა თქმა უნდა და ეს იგრძნო როგორც იგრძნო ძალიან ბევრმა აქ ჩამოსულმა ადამიანმა თუნდაც იმ სამართლა ადამიანმაც თუ გახსოვთ ალბათ როგორ არ გახსოვთ თქვენ თუ არა ისახსოვთ 1988 წელს როდესაც ჩამოვიდა აქ 300 ამერიკელი მათაც დაინახეს რომ აქ მაშინ დაიწყო პირველი აი ეს შეკლა შემოკლები და გუჩის ისინი და აი მაშინ ნახეს მათ და აქ წამოქრეს საქართველოს რომელსაც რომლის ძალა უდიდესია და რომლის სულიერება არის უბრალოდ ეს ყველაფერი ჩანს ამას ბევრი ლაპარაკი არ უნდა მე რა ფოსტავ საფეს ისინი ვერც ისინი მოყოლი აი გულურთა პრგოს ჩევარდნაძის ერთი სახელი შეგვიდა ჩვენ გავაერთიანო ჩევარდნაძე არის ამ მაპატიოს მეთვა ამ წინა ამ ჯოგის ის არის ჯოგი იმ ჯოგის თემზვანები ჩევარდნაძე რომელიც დღესაც ლამაზია აბრეშია და გონია რომ მართლა რა თქმა უნდა იყოს რომ ბოროტივა ბოროტივა ვერ იზრდება ქართულმა ერთმა ეს უნდა ნამდვილად გაითავისოს იმიტომ რომ მოსულია გამარჯვება უბრალოდ დროშას უნდა გამარჯვების საფრთხეა და ეს დროშა პირველი აი ამ ორ ადამიანს უკავია და ჩვენ მხოლოდ მე ერთი ვართ მათ ერთი და მე თავდაოცოს ის საქართველო რომელსაც მერაბისა და ზვიადის გზი და მხოლოდ ამ გზით იარული ამ ბეთვის კითხე გავმასრულებს გავმარჯოს საქართველოს ამენ ამენ ერთ ეპიზოდს